აბა მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, გამომწერებო, იუთუბელებო, იმედია კარგად ხართ, იმედია ყველაფერი კარგად გაქვთ. ხო, ცოტა დავიკარგე, მართალია ეხა ისეთი დღეებია მნიშვნელოვანი. ნუ შეიძლება ვიღაცისთვის არ იყოს მნიშვნელოვანი, ჩემთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გუშინ დაფიქსირდა ძალიან დიდი ენერგეტიკული ვიბრაცია დედამიწაზე ლამის, აი მეხუთე განზომილების რა. თქვენ იცით რომ მე ვინც მიყურებთ ეხა და შემოდიხართ ხშირად ჩემს ვიდეოში, ჩემს ასე ვთქვათ, არხს უყურებთ, იცით რომ ხშირად ვსაუბრობ შაუმანის შკალაზე, ვიბრაციებზე, ენერგეტიკაზე, დედამიწას აქვს თავისი ენერგეტიკა, რომელიც იზომება სპეციალური მოწყობილობით და არსებობს ესეთი მოწყობილობა შაუმანის შკალა, რომელიც ზომავს და მთელი აი ამ, როგორ გითხრათ, 90-იან წლებში დაიწყეს სინამდვილეში ამ ესე იგი სპეციალური დედამიწის ენერგიის გაზომვა და თუ აქამდე იყო იდგა 7 4-ზე, 7 5-ზე, ნუ აი ესეთი ვიბრაცია ხო? 7 ჰერცი, 4, აი ესე. რა თქმა უნდა, 2012 13 წლიდან უკვე დაიწყო ძალიან აწევა და რო იტყვიან 2020 21 წლიდან უკვე აი ნუ არ ვიცი, ავიდა დაფიქსირდა 2021-22 წლებში სადღაც 150 მეგაჰერც სიხშირემდე. ეს ძალიან დიდია, ანუ გესმით? დედამიწისთვის ძალიან დიდია, იმიტომ რომ ადამიანების ფიზიოლოგია ამას ვერ უძლევს. ნუ სულიერი ასპექტი კიდე სხვა არის. აი წარმოიდგინეთ, ყველაფერი ფაქიზდება, მიდის არტერიული წნევები, გულს ის ზარღვთა, ყველაფერი ანუ მოქმედებს რა და ადამიანი რო გადავიდეს მაღალ ვიბრაციაში, ამისთვის უნდა იყოს მზად, როგორც ფიზიკურად, ასევე სულიერად. ნუ რა თქმა უნდა, სულიერება მთავარია, მაგრამ ჩვენი ორგანიზმი ადაპტაციას ვერ ახდენს. და მოკლედ, რო ძალიან არ გამიგრძელდეს ეს თემა, თუ გაინტერესებთ, მერე შემიძლია ცალკე ამ თემაზე გესაუბროთ, მომწერეთ, გამიხარდება თქვენი კომენტარი და ასე ვთქვათ. აზრიც მაინტერესებს, რა თქმა უნდა თუ გაინტერესებთ დეტალურად ამაზე ვისაუბრო, ამ თემაზე. ხო და ანუ გუშინ 3, ხო, 3 მაისი 2025 წელი. იყო აი ძალიან დიდი. ჩათვალეთ, რომ აი ვეღარ დააფიქსირეს რა. ანუ ამოვარდნა მოხდა, პლუს აფეთქებები იცით რომ ხდება და ძალიან ხშირად უკვე. და ჩათვალეთ, რომ აი თითქოს აი უკვე წინაპირობაა, რომ აი მეხუთეში ვართ. ანუ ძალიან მალე გადავდივართ მე მეგონა რომ რაღაც 1-2 წელი მაინც გვინდა მეთქი, ესე ვფიქრობდი, იმიტომ რომ 2027 უკვე მიჩნეულია, რომ გადასვლაა და მეხუთეში უკვე აი რო იტყვიან სტაბილურად შევადგავთ ფეხს. ეხა ვის უხარია, ვის არ უხარია, მეც ეხა ღიმილით ვსაუბრობ, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ ისაუბრებ. ანუ ცვლილება ხდება ძალიან დიდი, კოლოსალური, მთელი დედამიწის მასშტაბით. და პირველ რიგში მინდა იცოდეთ ყველამ, ანუ ყველა ვერ გადავა, ყველა ვერ შედგავს ფეხს, შეიძლება მეც ვერ გადავიდე, იმიტომ რომ ჩვენ აქ ვართ მოსულები, ანუ ვართ აი ესეთ გამოსასწორებელ კოლონიაში ჩათვალეთ რა. აქ როგორც ასეთი უცოდველობა არ არსებობს დედამიწაზე. ვინც დედამიწაზე ცხოვრობს, ყველა არის ცოდვილი. გესმით? და ის კარმაო რო ვიძახით, ანუ აი ეხლა ხდება ის პერიოდი ზუსტად, აი ეს გადასვლა, ანუ რატო ვახსენე, რომ ის კარმა, ანუ შენ რო რაღაცა დააშავე, შენ რო რაღაცა ჩაიდინე, შენ რო რაღაც, ხო, წარსულიდან თუ აქედან თუ იქიდან თუ ეხლა ამას კიდე ცალკე თემაა და ბევრი საუბარია ამისთვის საჭირო. გჯერათ, არ გჯერათ, ნუ არსებობს და აი ეს კარმა ქრება, ანუ გვეძლება საშუალება,. რომ ეხლა რო გადავალთ, უკვე ვთქვათ, რომ აი მე იმ წარსული ცხოვრებებიდან რაღაცები იქ რო ჩავიდინე, მე ისინი არ მახსოვს. მე წამეშალა მეხსიერება და მართლაც ესეა, რომ მოდის სული ეშლება წარსული ცხოვრების მეხსიერება და თავიდან იწყებს. და თქვენ არ გაქვთ უფლება, იმიტომ რომ მე ვარ თავისუფალი სული, ღვთის შვილი, ნათელი სული, მოვლენილი ამ აი ესეთ მძიმე პერიოდში, იმიტომ რომ რახან ეხლა ვარ აქ, ესე იგი, ესე იყო საჭირო, ხო? რაღაც ეტაპზე ჩემი ნება იყო, რომ მე ამ პერიოდში მოსულიყავი და ეს ყველაფერი მენახა, ხო? აი ამ რთულ პერიოდში ყოფილიყავი. ამ აწყო დროში და ამიტომ ჩემი თავისუფალი ნებაა, რომ მე არ მახსოვს ის რა ჩამიდენია, რა გამიკეთებია, მე ეს ყველაფერი გამოვისყიდე და მე მაქვს უფლება, რომ ეხლა მე გადავიდი ახალ ლეველზე და უმაღლეს საფეხურზე. ანუ რა ხდება? ეს აი ესეთი რაღაც პატარა ეპიზოდი რო იტყვიან, უნდა კარგად დაიმახსოვროთ თქვენ, იმიტომ რომ როცა მოვა დრო, ნუ ზოგისთვის როდის, ზოგისთვის როდის. იცოდეთ, ქვეცნობიერმა იცოდეს ეს, რომ თქვენ ხართ თავისუფალი სულები, მოვლენილები, რომლებსაც გაქვთ თავისუფალი ნება და არც ერთ ძალას არა აქვს უფლება თქვენს ნებაში ჩარევის. თქვენ უბრალოდ არ უნდა შეგეშინდეთ. ნახეთ, შიშის დროს ადამიანი ვარდება, ცოტა ისეთ, ნუ გავიარეთ ეს პერიოდიც და ვიცით, არაადეკვატურ სიტუაციაში და მერე ნუ ყველაფერზე თანხმდება. შიშმა იცის ეს, მაგრამ თქვენ ყველანაირად უნდა შემოუძახოთ თქვენ თავს, გაიმარჯვოთ ამ შიშზე, გახდეთ აი ესეთი ძლიერი მებრძოლე სულები, რო იტყვიან, ოღონდ ნათელი და სამართლიანები და თქვათ, მე გამოვისყიდე. მე ის ყველაფერი, რაც იყო, ის ტანჯვაც, ის წამებაც, ის დარდიც, ის მწუხარებაც, ის ტკივილიც, ყველაფერი, იმედგაცრუება, ღალატი, ტყუილი, ყველაფერი გამოვიარე ჯერ წინა ცხოვრებიდან, როგორც შენ მეუბნები, ნუ ვინც საჭირო იქნება, თქვენ გაიგებთ ვინ იქნება ის. და მე ეხლა როგორც და ამას უმეორებ. უმეორებ ამას კარგად. ღვთის შვილი და ნათელი სული და ღვთის ნაწილაკი, რომელიც ვარ და ვაღიარებ ღმერთს შემოქმედს, ვინც შექმნა ეს ყველაფერი, რაც ჩვენს ირგვლივაა და ის არის უპირობო სიყვარული, ყველაზე დიდი მატერია, თუ კი რამე შექმნილა და ის მე მაპატიებს და მიმიღებს და მოწყალე თვალით გადმომხედავს, იმიტომ რომ მე მისი შვილი ვარ. და ამის უფლება თქვენ გაქვთ რო უთხრათ და შენ, აი ვინც არ უნდა იდგეს იქ და როგორი საშინელებაც არ უნდა იყოს, არ გაქვს უფლება, რომ მე განმეკითხო, იმიტომ რომ შენ რა იცი? მამა როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს. მამას უყვარს თავის შვილები და ის და მე მჯერა, მე მაპატიებს და მე ჩემი ნება და ჩემი სურვილია, რომ მამასთან ვიყო. მამას გვერდით ვიყო. გესმის? აი ეს არის გასათვალისწინებელი მომენტი, რაც უნდა თქვენ ჩაიბეჭდოთ, დაიმახსოვროთ, დაფიქრდეთ, გააცნობიეროთ თუ რატო ვსაუბრობ ეხლა ამაზე. იმიტომ რომ თქვენ ამის უფლება გაქვთ, როგორც ადამიანებს. ეხლა თუ არ ხართ ბოტები, არ ხართ უსულოები, უგულოები და ვიცი რომ არ ხართ, იმიტომ რომ მიყურებთ და სრულად არ ადეკვატურები ხართ, ინტუიციაც გაქვთ, გახსნილებიც ხართ და ძალიან ისეთი ადამიანები ხართ, ქალები უმრავლესობა, ხო? რომლებსაც გაქვთ ეს ემპათიურობა, ხო? და მართლა გულთან მიგაქვთ ბევრი რამე და მართლა წუხართ და მართლა დარდობთ ადამიანური თვალსაზრისით ვამბობ, ხო? ამიტომ ეს თქვენთვის არ ახალია, ანუ ეს უკვე თქვენშია, ეს მზრუნველობაც, ეს სითბოც, ეს სიყვარულიც, ეს ემპათიურობაც, ეს ყველაფერი, ხო? რაც ჩვენ გვაქცევს ადამიანებად, ეს თქვენში არის და გამოიყენეთ. მე უბრალოდ გაძლევთ ჩემს რჩევას. ნუ, როგორც გინდათ ისე მიიღეთ, მაგრამ ეს უნდა მეთქვა. ეს აუცილებელი, ანუ თქვენი თავისუფალი ნება და პირველ რიგში ის, რომ არ შეგეშინდეთ. და რატო ვიძახი, კიდევ ერთხელ ვიძახი ამას. როცა გადადიხარ უმაღლეს ლეველზე, საფეხურზე, ვიბრაციები, ხო? ეს არის მასიური, დედამიწა გადადის. შეიძლება ეს ხილულად არ დაფიქსირდეს, ხილულად ვხედავთ ომებს, ქაოსს, მასიურ შიზოფრენიას, გაუტანლობას, აი ამ ხელა სტრესს, ამ ნეგატივს, რო აფრქვევენ სიძულვილს, არაფრის გამო, რო შენ ანუ რაღაცა ხარი რო გაკრა ადამიანს, ანუ შეიძლება გეცეს და დაგახჩოს, სიტყვაზე ვიძახი, ჯვარი გვწერია, მაგრამ იმ დონემდეა უკვე მისული, ნახეთ, რატომ? რატომ? ხო უნდა დასვათ კითხვა, რატომ? რატომ, ჩემო კარგებო, და იმათ იციან, რომ მათი ბოლოა. მე ვიძახი მეორე მხარეს. მათ დაარღვიეს, ძალიან დაარღვიეს სამყაროს კანონი. ეს არის ერთადერთი, დედამიწა არის ერთადერთი ცოცხალი პლანეტა და ერთადერთი სისტემა, სადაც არის დუალიზმი. რა არის დუალიზმი? სიკეთე და ბოროტება, ხო? ნათელი, ბნელი, ანუ როგორც ინ და იანი. და ესენი, აი ეს ერთად, ხო იცით, ინ და იანის ფორმა. აი ეს ერთად, შეხმა-ტკბილებულად, დაბალანსებულად საუკუნეების განმავლობაში აგრძელებდნენ ყოფას, მაგრამ იყო პერიოდები და ჩვენ არ ვიცით ის, როცა დედამიწაზე ხდებოდა ისე, რომ აჭარბებდა მეორე ძალა, ამ შემთხვევაში ბნელ ძალას ვგულისხმობ, და როცა ირღვეოდა ეს ბალანსი, დედამიწა დგას ბალანსზე, კიდევ ერთხელ ვიძახი. ირღვეოდა ეს ბალანსი, სამყაროს აქვს თავის კანონები და მით უმეტეს დედამიწას. აქ არიან კურატორები, აქ არიან მფარველები, აქ არიან ის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები, ვინც ამას ყველაფერს არ დაუშვებენ. და როგორც კი ხდება აი ამ ბალანსის დარღვევა, ისინი უკვე გადადიან მოქმედებაზე. და როგორ მოქმედებაზე? თუ საჭიროა, ცივილიზაციებს, ერებს, სახელმწიფოებს აქრობენ სამწუხაროდ და საუბედუროდ, იმიტომ რომ ყოფილა ჩვენამდე მაღალ განვითარებული ცივილიზაციები, ხო? და იმათი ბუნდღა არ არის. ვიცით, რომ იქ ატლანტიკის რომელიღაცა ოკეანეშია ჩაძირული და იყო ესეთი მაღალ განვითარებული, ძალიან მაღალ განვითარებული ცივილიზაცია. ნუ ატლანტიდას ვეძახით. ასევე იყვნენ ქურუმები ეგვიპტეში, ისინიც, ხო, ვიცით, რომ ის ეხა პირამიდების მშენებლობა უკვე დღეს ხო დაფიქსირდა, უკვე აღიარეს, რომ ეს არ იყო ჩვეულებრივი ადამიანი და მონა არ არსებულია, რომ ის პირამიდა და არა მარტო პირამიდა, ძალიან ბევრი სხვა ესეთი არტეფაქტებიც არის მთელ მსოფლიოში, ხო? ხო და ნუ ამას ყველაფერს ჩვენ გვაჯერებდნენ, გვატყუებდნენ და ჩვენც ანუ სკოლაში გვასწავლიდნენ, რომ ეს ესე იყო, აი ათასობით მონამ შემოიგდო ზურგზე 5 ტონიანი. ხა ეს ზღაპარია რა. ზღაპარია. მოკლედ, ამაზე აღარ გავაგრძელებ საუბარს და იმიტომ რომ არ გაქრეს ჩვენი ცივილიზაცია. იმიტომ რომ ჩვენ გავაგრძელოთ ყოფა და ვიარსებოთ. ღმერთს შეუძლია გადაწიოს ეს პერიოდი. ნახე, მას შეუძლია გადაწევა, იმიტომ რომ ეს ჩვენზეა დამოკიდებული, ყველაფერი არის ჩვენზე დამოკიდებული. ამიტომ უნდა ვითხოვოთ, ვილოცოთ, ვიყოთ ამ მაღალ ვიბრაციებში. ეხა უყურე, კიდევ ერთხელ ავცდი თემას, რომ მინდოდა მეთქვა, რომ მათ იციან ყველაზე კარგად, რომ ეხლა არის ეს დრო, ისინი ვერ ეგუებიან მაღალ ვიბრაციებს. მათ არ შეუძლიათ არსებობა, მე ვიძახი დაბალ ვიბრაციის წარმომადგენლებზე, როცა დედამიწა ადის მაღალ სულიერებაში. როცა დედამიწა ადის მაღალ ვიბრაციაში, ისინი ანუ ქრებიან, გესმით? ქრებიან, ნუ არ ვერ გაძლებენ უბრალოდ, ვერ გაძლებენ და მათი საკვები აქამდე ვიყავით ჩვენ, ენერგეტიკულად. ჩვენი უარყოფითი ემოცია იყო მათი საკვები. ნუ ეხლა როგორც გინდათ გაიგეთ, როგორც გინდათ დაიჯერეთ. ეხლა, ანუ როგორი სიტუაციაა? რო ადის დედამიწა, ხო? და ორ წელიწადში გადავალთ უკვე საბოლოოდ მეხუთეში. აი ეხლა მაგალითად გუშინ როგორც იყო, ხო? ძალიან ვერ დააფიქსირეს აპარატებმა, იმ ხელაზე იყო ავარდნილი. რაღაც 1000 ჰერცამდე მე მგონი რა. და ეს გაგრძელდება ეხა ეს 2025 წელში იქნება ესეთი ავარდნები შიგადაშიგ რა. მოუხშირებს. ხო და რა, ანუ ამიტომ მასიური, ნახეთ, მასიური გაბოროტება, მე ვიძახი მასებში, საზოგადოებაში, ხალხში, აი ერთმანეთზე გადამტერება, ომები ძალიან ბევრი, იგივე, აი ესე რომ დადიან და ნახევრად გაბრუებულები და ვერ ხვდებიან სად არიან, რა შვებიან, ანუ უემოციო, აი ესეთი ზომბები, ნუ ისინი არიან ბოტები, ზომბები, ემპათიურობა მათ არა აქვთ. მერე შიში, აუცილებლად უნდა ჩააგდონ შიშის მდგომარეობაში, ანუ ეს არის მათვი საქმეები და რატო ხდება ეს მასიურად? იმიტომ რომ ამ დედამიწის ენერგეტიკას, რომელიც ადის ზემოთ, ვერ უძლებენ ბნელები და მასიურად მთელი მსოფლიოს, ასე ვთქვათ, მასშტაბით ახდენენ ევაკუაციას, ანუ ზეწოლას. დედამიწელებზე, ადამიანებზე, ამ შემთხვევაში ადამიანებზე, რომ ჩააგდონ უარყოფით ემოციებში, რაც შეიძლება მეტი შიში, რაც შეიძლება მეტი ომი, სისხლის ზღვრა, გაბოროტება, ანუ ხო გესმით? რომ ამით მერე საზრდოობენ, აკლდებათ საკვები რა. უბრალოდ აკლდებათ საკვები. და რო არ მოხდეს ეს და არ გავხდეთ ჩვენ, ჯვარი გვწერია მათი საკვები, ამიტომ უნდა შევინარჩუნოთ ზომიერება, ანუ ნახეთ, ზომიერებაა მთავარი. იმიტომ რომ დაარღვიეს სამყარო მათ მოულის, ისინი აქ არ დარჩებიან, იცის სამყარო და თვითონაც იციან, ანუ ნათელი ძალები არ დატოვებენ მათ ისე. რატომ? იმიტომ რომ ძალიან დაარღვიეს, აი ძალიან დაარღვიეს ბალანსი და მათ იციან რომ დაისჯებიან და იციან რომ მათი ბოლოა, მაგრამ საკვები ჭირდებათ, გესმით? და რო აკლდებათ ეს საკვები, ამიტომ რას აკეთებენ, აბა? მიხვდით. ის გათიშვა, ბლექაუთი რომ მოაწყვეს, აი ეს ყველაფერი ხელოვნურად, ანუ ამას ის პლანდემიები და ასე შემდეგ, ყველაფერი ამათი ხელოვნურად გაკეთებული და შექმნილია. ნუ გონიათ, რომ დედამიწა განადგურდება, რომ არ იქა და ვიღუპებით, არა. ამას ყველაფერს აწყობს ადამიანი. ოღონდ, ნუ ამ შემთხვევაში არა ადამიანი, არამედ ინფერალური არსება, რომელიც ჩასახულია ადამიანში და უკვე გადაქცეულია ის ადამიანი ან ბოტად, ან ზომბად, ან კიდე რაღაც არსებად, აი ამ მასიურ, აი ესეთ შიზოფრენიას, ქაოსს და სიგიჟეს, ხო? აი ეს უნდა იცოდეთ. ეხლა ყველგან რა არხზეც არ უნდა ჩართოთ, სადაც რა ინფორმაციაც არ უნდა წაიკითხოთ, ყველგან უტრირებს ნეგატივი. ყველგან, ანუ არის უარყოფითი, აბა დააკვირდით. ერთი რამე კარგი, სასიხარულო, დადებითი თუ მოდის სოცმედიებიდან, მეინსტრიმ მედიებიდან, ანუ არ არის რა. არა, იმიტომ რომ არ უნდათ, რომ ადამიანი იყოს ბედნიერი, ადამიანი იყოს მაღალ ვიბრაციებში, ადამიანი იყოს სულიერებაში დამშვიდებული. არ აწყობთ, გესმით? არ აწყობთ. და ეხლა აი თქვენი გადასაწყვეტია. რას მიაწვდით მათ? მიაწვდით ენერგიას უარყოფითს და გახდებით, ანუ რასაც ვხედავთ მასიურად რაც ხდება, თუ რაღაცნაირად გააცნობიერებთ ამ ყველაფერს, დაფიქრდებით ამ ყველაფერზე და ამ ემოციებს მოითოკავთ და გადახვალთ რაღაცა უფრო შემოქმედებით ენერგიებზე, იგივე დადებითზე, რაღაცნაირად კაცთმოყვარეობას, ემპათიურობას, სიკეთეს და სათნოებას გამოიჩენთ ერთმანეთისადმი. რა ვიცი, აბა, ეს თქვენზეა დამოკიდებული, ჩემო კარგებო. არადა მაშინ თუ გაგრძელდება ეს მასიური აი ესეთი შიზოფრენია, გაუტანლობა და სიბოროტე და უარყოფითობა, მაშინ მათთვის ძალიან ადვილია ჩვენი ცივილიზაციის გაქრობაც და. რა ვიცი, ნება თქვენი ეს ჩვენ უმრავლესობა ადამიანებზეა დამოკიდებული, იმიტომ რომ თავისუფალ ნებაში არ ერევიან და რაც უფრო მეტი ვითხოვთ, მოსახდენი მოხდება, მაგრამ რაც უფრო მეტი მოვითხოვთ მშვიდობას, მოვითხოვთ რომ იყოს ჰარმონია, რომ ადამიანები დამშვიდდნენ, რომ ვაკეთოთ სიკეთე, უფრო მეტად გაითვალისწინებენ და გადაწევენ იმ რაღაცას, რასაც აპირებს ის მეორე ძალა. გესმით? აი ამაშია მთელი აზრი აქ. და გადავედით აბა ჩვეულ კითხვაზე, რა ენერგიებში ვართ ეხლა, რას გვეტყვიან ჩვენი დღევანდელი ენერგიებიდან გამომდინარე სამყაროს ნათელი კეთილი ძალები. მხოლოდ და მხოლოდ ენერგიებზე ვეკითხები, ხო? აი რაც ვთქვი ზუსტად რა. ერთი ერთში. რა ენერგიებში ვართ? ნუ პირველ რიგში მინდა გითხრათ ესეთი რაღაცა. ენერგიები მასიურად, მთლიანად, ხო, ყველასი, არ ვყოფ ეხლა იმას, ამას, ამას, იმას, არის აი ესეთი, გვაჯანჯღარებენ ყველა მხრიდან. ნახეთ, ადამიანი მოდის, არ ვიცი ხედავთ თუ არა, ან რამდენად დაინახავთ. ადამიანი მოდის და ყველა მხრიდან აი ეს არსებები არიან შემორტყმულები და აჯანჯღარებენ. რას ნიშნავს? თავს იცავს ამათგან. ეს არიან ის არსებები, რაც მე ეხლა ვთქვი. რა გვჭირდება ამისთვის? ეს ენერგიებია ჯერ, ხო? ამისთვის გვჭირდება მუშაობა ჩვენ თავზე. ამისთვის გვჭირდება საიდუმლო ცოდნა, იგივე ეს ეზოთერია, რაც მე ეხლა გითხარით. უფრო მეტი გაცნობიერება. ამისთვის გვჭირდება გადალახვა იმ დიდი, აი მთასავით, ხო, აქ სირთულის, რაც წინ გვაქვს, იმიტომ რომ წინ გველოდება ჩვენ და რა გველოდება წინ? აი ესეთი რაღაც გველოდება წინ. ეს ზოგადად ხდება. მერე დავდგებით არჩევანის წინაშე. ან იქეთ, ან აქეთ. ნახე? იმიტომ რომ იქნებიან ადამიანები ჩვენი საახლობლოდან, მე არ ვიძახი ეხლა ვიღაცა უცხოებს, ჩვენი საახლობლოდან, რომლებიც იქნებიან აგრესიულები, გააფთრებულები, გამძვინვარებულები, გაღიზიანებულები და რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს დასათრგუნია, მაგრამ ამ ყველაფერს, აბა როგორ გავუმკლავდებით? Gregory Scott Tarot card. ამ ყველაფერს ჩვენ თუ გავუმკლავდებით, თუ რა თქმა უნდა, გონიერებას ჩავრთავთ. გონიერებას და ემპათიურობას. კი ბატონო. აქ რა თქმა უნდა, არჩევანის წინაშე ვდგებით, იმიტომ რომ ესეა, იყოფა ყველაფერი, ქვეყნები, ერები, ადამიანები, მიდის გადარჩევა, გადანაწილება სულების. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, აუცილებლად, აგერ რუკა აქ გვაჩვენებს, რუკაზე უდევს ხელი, ხო? დიდი გადანაწილება ხდება, მაგრამ ზეციური ძალები, ჩვენი მფარველები უკანა კი ანგელოზუკები, ჩვენი ნათელი მფარველები, აი, ჩვენი მფარველი ანგელოზები, ჩვენი დამცველები, ვინც არიან, აი, შეიძლება ჩვენი წინაპარი იყოს, ვინც გვიცავს და ჩვენ არ ვიცით, ჩვენ მფარველად დაგვინიშნეს და ჩვენ არ ვიცით, ვერ ვხედავთ, ხო? ზეციური ძალის წარმომადგენლები, ნათელი ძალები ამ შემთხვევაში, ანუ გზას გვიკვლევენ. ჩვენ მარტოები არ ვართ. დაიჯერეთ ხალხო, არ ხართ მარტოები. და გამოვალთ ამ მასიური აი ესეთი under pressure რო იტყვიან, რომ პირდაპირ გვაჭერენ წილს, ხო? ყველანაირად, რა ვიცი, გამოვალთ ამ მდგომარეობიდან. ჯერჯერობით არა, ნუ კიდე გაგრძელდება ეს მასიური აი ესეთი. მაგრამ ახალი დასაწყისი იქნება. უბრალოდ აქ ნახეთ რა კარტი ამოდის კიდე. ნუ რაღაცნაირად უნდა მოვატყუოთ კი არა, აი როგორ ვთქვა, როგორ ჩამოვაყალიბო, ნახეთ, უნდა ჭკუა ვიხმაროთ წინსწრებით, რასაც ეხა მე ვამბობ, ვსაუბრობ, ხო, და თქვენ რჩევას გაძლევთ, რომ რაღაცნაირად ვიხმაროთ ჭკუა, რომ აი ამ სიტუაციას, ხო, განვერიდოთ. ანუ პრობლემებიდან გაქცევა. მერე არის ახალი დასაწყისი, რა თქმა უნდა, ჩვენ ინტუიციაზე დაყრდნობით და აქ არის ოჯახის კარტი, ნუ ასევე სტაბილურობის კარტი, მაგრამ ჩვენი ახლობლები, ჩვენი ოჯახის წევრები, აი უნდა შევინარჩუნოთ სითბო, ერთობა, ჰარმონია, მეგობრობა, სიყვარული, რაღაცნაირად რა, აი ერთად უნდა დავდგეთ. ერთად, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვა. და მაინც რას გვირჩევენ, აბა რას დაგვარიგებენ ამ შემთხვევაში, ეხა მე რაც ვისაუბრე მთლიანობაში, რაც ხდება აი ამ გადასვლასთან დაკავშირებით, ხო? მაღალ ვიბრაციებში რო გადავდივართ აი ამ პერიოდზე. რა რჩევას მოგვცემდით ჩვენ ყველას, ვინც ეხლა ამ ვიდეოს უყურებს. ვისაც უნდა რომ გადავიდეს მაღალ ვიბრაციაში და იცხოვროს ბედნიერად. აჰა, რჩევა იქნება ასეთი ჩემო კარგებო. და მშვენიერი რჩევა. ნუ დაგავიწყდებათ თქვენი გული, თქვენი ინტუიცია. თუ კი ანუ აი რაღაცას გრძნობთ, ხო? გონება უნდა გამორთო, იმიტომ რომ გონება ვერ ჩაწვდება. ნახეთ, ეხა მე ეს რაც ვისაუბრე, ხო? გონება ამას ყველაფერს ანუ ვერ აღიქვავს. თქვენ ის უნდა იგრძნოთ. აი გრძნობის სიტუაცია, ხა ქალები, ვინც მიყურებთ, ხო, ქალბატონები. მადლობა. ქალებს ეს გაქვთ, ქალბატონებს თქვენ ეს გაქვთ და უფრო მეტად იცით, იმიტომ რომ ესეა შექმნილი ჩვენი სხეული, მოწყობილი ინტუიციურად. და ქალბატონებს არ გაუჭირდებათ, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გრძნობა, მამაკაცებო. ჩვენ გვაქვს ის ინტუიცია, რაც თქვენ არა გაქვთ. თქვენ გაქვთ ლოგიკა, ნახეთ? და ჩვენ აი შეიძლება ძალიან არაადეკვატური სიტუაცია იყოს, ისე რომ ვერ ვხსნიდეთ რა ხდება, აი მათემატიკაო ბაიბურში არ ვიციო და არ ვიცი რა, აი მაინც რაღაცა აი ეს ციფრი დავწერეო რა. ანუ ინტუიციურად და აი ზუსტად გავარტყიო, ხო, რაღაც არის ეგეთი რაღაცა. ანუ ქალებშიც მე ზოგადად ვამბობ, აი ესეთი რაღაცა არის. არაადეკვატური სიტუაცია. არც პოლიტიკა ვიცი, არც ის ვიცი, არც ეს ვიცი, არც ის მაინტერესებს, არც ეს მაინტერესებს, მაგრამ აი ჩემი ინტუიცია მამოქმედებს. ჩემი გრძნობა. აი ამაზეა საუბარი. აქაც რჩევა არის ესეთი, თქვენი ინტუიცია, თქვენი გული, თქვენი გრძნობა გააქტიურეთ და ჩართეთ, იმიტომ რომ მოგიწევთ თავის დაცვა. კიდევ ერთხელ ვიძახი, აქ არის ჩხუბი, აქ არის კონფლიქტი, აქ არის გაყოფა, აქ არის თავდაცვის პოზიცია, ნახე, რომ ეს ჩემი ტერიტორიაა, შენ ანუ იქით ხარ და მე ესე იგი შუბით ხელში რო იტყვიან, აი ესე ვიცავ ჩემ პოზიციებს. ნუ აქეთ მხარეს არ გამოხვიდი, ანუ აქ ეხა საუბარია ზოგადად, ხო? ვსაუბრობ ამ სიტუაციაზე, რომ აი ის უარყოფითი ფიქრები, აზრები, ემოციები, ანუ მოგვიწევს, რომ გავიციოთ, გავაგდოთ, უარვყოთ და ვთქვათ, არა, არ ვღებულობ, იმიტომ რომ მჯერა, ვიცი, მწამს ყველაფერი კარგად იქნება, ღმერთი არ გამწირავს, ანუ ღმერთი ჩემთანაა. უფალი ჩემი, ღმერთი ჩემი, გესმის? ანუ აი თომას მოციქულმაო, ხო? რატომ უთხრა ჩვენ უფალ იესო ქრისტეს, უფალი ჩემი, ღმერთი ჩემი. მეო სანამო, ხო, მთელმა მოციქულებმა ყველამ უთხრეს, რომ ქრისტე აღსდგაო, ნახე, გაცოცხლდაო და არაო. მე სანამ ჩემი თვალითო იქო ხელსო არ ჩავყოფო, იმის ჭრილობას არ დავინახავო, არ შევეხებიო, ვერ დავიჯერებო. ანუ ნახეთ, აქაც ადამიანური აი ესეთი თვალსაზრისია, ნათქვამი. მას კი როგორ არ ჯეროდა, მას ძალიან უყვარდა, ყველაზე მეტად თავისი უფალი ქრისტე უყვარდა, მაგრამ კი არ სჯეროდა, მაგრამ უნდოდა ქრისტეს ნახვა. ურწმუნო თომაო რო არის, ეს ძალიან ცუდი გამონათქვამია. ანუ კომუნისტების დროს შეარქვეს უღმერთოებმა. ის ძალიან მორწმუნე იყო და ძალიან წამდა და ძალიან უყვარდა. მას უნდოდა რომ უფალს შეხებოდა. იმდენად ენატრებოდა, იმდენად უყვარდა, რომ უნდოდა და ამიტომ იძახდა ამას, გესმით? სანამ მე ხელს არ მოვკიდებო და იმ ჭრილობებს არ შევეხებიო და არ ჩავეხუტებიო.. და არ ვეტყვი უფალი ჩემი ღმერთი ჩემიო. და აი ესეთი სიტუაციაა, გესმით? ანუ არ უნდა გავხდეთ ურწმუნო ადამიანები. ამ შემთხვევაში თომა მოციქული აღმატებულია, ეს წმინდანია და ის უფლის გვერდითაა, მაგრამ ეს გამონათქვამი რატომ მოდის? რატომ მოდის? რწმენის ნაკლებობის გამო მოდის ხალხნო. მას რო ქონდა რწმენა, ნეტა ისეთი რწმენა ქონდეს ყველას, ხო? მას რო წამდა. მაგრამ ეს ფაქტი რატოა დაფიქსირებული, ხო? ბიბლიაში, ცოცხალი წიგნია. იმიტომ რომ ადამიანებს აქვთ ეს, სანამ არ დავინახავ, არ მჯერა. და მე კიდევ ერთხელ გეუბნებით, დაიჯერეთ. იმიტომ რომ ეს დროა მოსული, არიან, აი ეს უხილავი არსებები არსებობენ და უტევენ ადამიანებს, უტევენ უარყოფითი ენერგიებით, რომ ჩააგდონ შიშში, ჩააგდონ დეპრესიაში, ჩააგდონ გაღიზიანებაში, გამწარებაში, ჩხუბში, რომ ერთმანეთს გადაკიდონ, უმტრონ, შეაძლონ ერთმანეთი. ეს არის მათი საკვები. ამით საზრდოობენ, ამით იღებენ ისინი საკვებს და ენერგიას, ანუ ჩვენით რა, უარყოფითი ენერგიით. ეს არის მათი საკვები, სხვა მათ არაფერი არ აინტერესებთ. და ჩვენ რო ვართ მოკლებულები აი ამ რწმენას, რაც მე ეხლა ამ წუთას ვთქვი, რატომ უნდა ჩავრთოთ ინტუიცია და გული, რატომ უნდა გამოვრთოთ გონება, რომ სანამ მე არ დავინახავ, არა, ვერ დავიჯერებ, ესე არ არის. უნდა ჩართო და იგრძნო გულით, გონებით ვერ გაიგებ, ვერ გაარკვევ, შენი გონება ვერ ჩაწვდება ამ ყველაფერს. მეც ეხლა ვსაუბრობ, ვხსნი, მაგრამ ჩემთვისაც ძნელია ამ ყველაფრის გონებით გაშიფვრა, ხო? არ არის ადვილი ეხლა ვილაპარაკო რაღაც არსებებზე, არარსებულ ვითომ არსებებზე, რომლებიც ესე, ნუ, ანუ ადამიანურად გამიგეთ, ხო? არ არის ჩემთვისაც ადვილი ამაზე საუბარი, მაგრამ მე ვიცი რომ ესეა და ისიც ვიცი და მჯერა და მწამს, რომ მხოლოდ სიყვარული და ნათელი ძალა და ქრისტესთან დგომა და ღვთისშვილობა ამას შეუძლია, რომ დაამარცხოს ბოროტი. მათი დრო ამოწურულია, დამთავრდა. არა არს დაფარული რო არ გამშხავდეს, მოვიდა ეს დრო, ყველას აეხტება ფარდა. ჩამოხდილია ის ნიღბები. ვეღარავინ ვეღარ დამალავს, ისინიც კი გამოჩნდებიან. ისინიც კი გამოჩნდებიან, მაგრამ ზუსტად იმიტომ, რომ გადასვლის პერიოდია და მეხუთეში გადავალთ, ისინი ვერ გაძლებენ, ვერ აიტანენ მაღალ ვიბრაციას. დაიწვებიან, გაქრებიან და მათი ბოლოა. ამიტომ ახდენენ მასიურ ქაოსს. გაიხედეთ, ყველგან რაღაც ხდება. და ჩვენ ადამიანებმა, რომლებმაც უმრავლესობამ, ყველამ არა, რა თქმა უნდა, დაკარგა გონი და აღარა აქვთ აი ეს ემპათიურობა, გრძნობა, ინტუიცია, ხო? და ვერ გრძნობენ, ხედავენ, გასაგებია, ბევრ რამეს ვერ ხედავენ ესენი. მათი თვალები დაბრმავებულია, მაგრამ ვერ გრძნობენ ამას. დაიღუპებიან. ამიტომ ვერ გადარჩებიან ისინი. გესმით? და ეხლავე უნდა დაიწყოთ აი ესეთი გამოღვიძება და თქვენ თავზე მუშაობა და თქვენ ახლობლები, ვინც არიან იმათაც, რომ შეუძახოთ, იმიტომ რომ რეალურად ეს ხდება. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა. ჩათვალეთ, რომ 2 წელიც არა. შეიძლება უფრო მალეც. ვნახოთ. ძალიან აჩქარებენ ამ დროს. მაგრამ ღვთის წყალობით საქართველოში კიდევ ერთხელ ვიძახი, იმიტომ რომ აქ არის გამორჩეული რაღაც სიტუაციები და არის მფარველობა ძალიან დიდი და იცით ეს ჩემზე უკეთესად ძალიან ბევრმა, ამიტომ ღმერთი წყალობის თვალით გადმოგვხედავს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ აქ არ იქნება განსაცდელები იქნება, რა თქმა უნდა, დევნაც იქნება, განსაცდელებიც იქნება, გამოცდაც იქნება, მაგრამ ჩვენ, ვინც ვართ ღვთისშვილები, ღირსეულად უნდა გადავიტანოთ, იმიტომ რომ ვინც ასე თუ ისეა ვართ ინფორმირებულები და ვიცით,. გონებით, კიდევ ერთხელ ვიძახი, ვერ გავიგებთ, მაგრამ უნდა ვიგრძნოთ და ჩვენი ინტუიციით და გულით უნდა წარვმართოთ ჩვენი ცხოვრება. მხოლოდ და მხოლოდ, ანუ გული რატომ? ნახეთ, გული გონიერი მომადლე მე უფალო. ანუ გულშია ის ღვთიური ნაწილაკი. გულშია. ის, ანუ ჩვენი უფალი არის ჩვენს გულში, გესმით? ამიტომ ბოროტი გულს ვერ ეკარება. გესმით? და აი ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ იგრძნოთ და ჩართოთ თქვენი ინტუიცია. ამჯერად გამიგრძელდა, მაგრამ თუ უყურებთ, ძალიან კარგი, თუ მომისმენთ, კიდევ უკეთესი თქვენთვის იქნება ეს პირველ რიგში კარგი, რომ დაფიქრდეთ ამ ყველაფერზე და გააცნობიეროთ, რომ გადარჩეთ. ძალიან მინდა, რომ ყველა გადარჩეს. აბა თქვენ იცით. მომწერეთ და დამილაიქეთ თუ მოგეწონათ.